Prezidentis administratsia sazogadoebas Salome Zurabishvilis mier David Garechze gaketebul ganzkhadebebs akhsenebs. Khatia Moistrapishvili Salome Zurabishvilis mimart ganzkhadebul braldebebsats gamoekhmavra da aghnishna rom prezidentis mier gaketebuli qola ganzkhadeba sakhamtsipo interesebidan gamomdinareobda. Молопарагабеби аучилоба გამოიღებს იმეთს აუცილებელია ორ კეთილმოზობელ და მეგობარ ქვეყანას შორის არსებობდა საზღვარი დადგენილი საზღვრის გარეშე არსებობს არც ქვეყნის დამოუკიდებლობა არც განვითარება არც ეკონომიკური მათ შორის საზღვარი უნდა დადგინდეს ეს არის მნიშვნელოვანი ეს აუცილებლად მოხდება და რა თქმა უნდა ამის იმედი საქართველოს პრეზიდენტს აქვს რა თქმა უნდა მოსალოდნელი იყო ეს აქტივობებიც რომელიც სხვადასხვა პოლიტიკური თუ სხვა მიზეზებით არის გამოწეული, ამას მნიშვნელობა არ აქვს.